და მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ უყურებთ Kazuxa Films. პირველ რიგში მინდა გითხრათ ძალიან დიდი მადლობა არხის გამოწერისთვის. თუ არ გაქვთ გამოწერილი არხი, ჯობია ახლა გამოიწეროთ. და დღეს მინდა მეგობრებო გავიარო ესეთ დიდ მაღაზიებში, რომლებშიც იყიდება ჩაფხუტები. პირველი მაღაზია იქნება ალბათ Pitstop-ი. მერე წავალთ Rushmore Motorcycles ჯორჯიაში. და მესამე მაღაზია იქნება Bikeland-ი. შევადაროთ ფასები, ვნახოთ თუ შეგვიძლია რაღაცა ვარჩიოთ. მეგობარი დათო შემხვდა. დიტო. დიდი Kazuxa Films. აბარა. ხერა ამბავი ახლა. აი ჩაფხუტები. მადლობა. გამარჯობა, გადაყევ შეიძლება? მადლობა. აი ესეთი ჩაფხუტები არის უამრავი. მე მინდა ისეთი მე რომ აქ რა. სად არის? აუ ესენი ნახე რა მაგრები. მეტალის სიმითი. შარპია ესა? აი ხო ვარჩევთ რა რაღაცებს და. ესენი სპორტ ბაიკერისთვის და. ანუ ჩემი როგორიც არის რა ესეთი. ყურიანი ესეთი რა. არა ეს ხა კაი სახმარია. 900 ლარი კი ღირს მაგის. ნამაში ხო? რაჩული აი ეს. ბელი, მაგარი ფირმა ეს. ესენია ზევით, მაგრამ აი ესეთი მინდა, აი რა. ეს ახალ მოდელებზე არის ყავი შიგნით, აი როგორი ცხელა ჰიბრიდები. ყავია, ხო? აუ ეგ ძალიან სუდა, იმიტომ რომ ირაკთან ხეიძე მათხოვა ერთხელ. ხო? ხო და სლიმი უნდა იყოს. სლიმი როგორც შიგნიდან ის არის, კაი და მაინც დიდი არის. არის მაინც? აი ჩემი არაა ძალიან დიდი, ხო? თუ მაინც და მაინც თავდაც კიდია იაპონიდან გამოვიწერე. მე თუ და ეს დაბრუნდილი ხარ. просто ეს არის რა. ხო. იმის გარეს. ვა. აი ესეთი რა, მაგრამ აი ესეც სქელი აქვს რა, მიხდი აი. თვითონ აი ეს. ეს ცხელა მაგასთან. თქვენ თუ მიწდებით თორე ჩვენ ვერ მიწდებით ამას. ამას დავდივში. ეს არა ახლა ძალიან სკელი რა. ნახე. ეს რა. ანუ გალავას შეიძლება დავხურო? ეს რა ზომაა? ზომა რა არის? მედიუმი მაინც გინდა მინიმუმ. მედიუმი უიჭირო. ცოტა მოჭერი. ანუ ჩემს რა? ელი ალბათ. სხვა რა არის? ლარჯი? ეგრე გამოდის. просто გაიდან დიდია ძალიან. დიდია მაინც. სოკოსავით. ახლა ეს ფასი 700 ლარია. აი ყავი რო არ ქონდეს შიგნით ეგეთი გააქვს. ესენი აღარ გამოდის, რა მოდელებს ხონდა. არის ესეთი კომპიუტერი შიგნიდან. ყავის არის. სკუტერის პონტი. ეს ისოს მოაძრობს რა.
დროსაც და იმავე ვარიანტსაც რატო უკეთებთ ყავს, მაგრამ ჩვენდენა უნდა გაიგეთო უეჭველი რა. ხე ისახა შეგონდა სხვანაირად გავხერთ, აი ესე. ანუ არა კომფორტულად გქონდათ? არა, უბრალოდ საერთოდ ცოტა ისე. ამის მაგალითად გქონდა ესეთი ნაწილი აქაც, მაგრამ ეგ აღარ გამოდის. და უფრო თხელი პროფილით იყო რა, ძალიან დიდი არის. ეს ძალიან სასიამოვნოა რა. ძალიან. თვათ არა, მაგრამ ეს ჩართული გაქვს? ეს დოტი არ არის, ხო? არ არის დოტი. ჩვენ ახლა დოტები ვეგადრება. აი, კაია, ინდიას აქვს ეგეთი. როცა გახსნაზე ქარიშვალია შეგინცებული. შემოდის ხოზე? ეს 1250. ასის ჩვენია. ხარდოვიცანზე ეგენი ცოტა ვერა. რა? ხარდზე ეგენი რაღაცა უფრო კაფეისერი და ხობერების ხარდი მაგალითად. აქ ნახე რა მოგრაკ მაგნიტი ეს. ჩამოწევ მე იმაში ვარ რა. ეგეთივე მაგნიტებზე დარჩა. ესე ნოსე. ეს არლიზე ღიას თუ გაიკეთებ full face იმაზე რაღაცა ცოტა ვერ არის ну крайнем случае შეიძლება მე ესეთი გამოვიწერე ბელპიცოტი აი როგორი იშვიათი ვიცი აი მეორეზე იმით დავდივარ ხოლმე ზამთარში არლიზე რომ მოვიყინე მოდი მასთან აი ზამთარში აი იარდენი შავი შეხასოთ და ანუ ხსავა დიდი ბიჭი ვარ წესით კი უნდა ყავდეს ასაკიდან გამო ну გასაგებია ანუ აი იმებში ვიდეოჩვენი არ არის რა ხო აი ჩვენ მაგის გვიყვარს მე გაწამდები მან ეყიდა ინგლისის ხოლმე ჩემი მეგობარი ხა იყო ჩამოსული და ჰა მოკლედ ვიყავით პიტსტოპში ესე იგი არჩევანი ძალიან დიდი არ არის ის რაც აი სიტყვაზე ჩვენ გვინდა რა აი ესე დახურული აი ესეთი კასკედი რა მე რომ მეცვა ნაცისმები ფასები სავარაუდოდ არის ესეთი რა ყველაზე დაბალფასიანი იყო 550 ლარი და ყველაზე დიდფასიანი იყო 1250 ლარი საკმაოდ ძვირია აი ვნახოთ შემდეგი მაღაზია იქნება Rushmore Motorcycles Georgia ჩაფხუტები გვაქვს. ვიცი რომელი მინდა? აი ესეთი ყურით რა, აი მე რომ ახურავს ხო? არა, აი. ესენი სუ? ესენია? ანუ მიხდი რომ ვიძახი, აი ესეთი რა, აი ესეთი. მივხვდი ეგეთი არა. არა. ხო. მოკლედ ესეთები აქვს.
ფასები შედარებით უფრო კარგი. რაო? მოტო? რაო ივანს ველოდები რა? აჰა. $250, пожалуйста. 247. ეხლა ვიყავი Rushmore Motorcycles ჯორჯიაში. არჩევანი დიდი არ არის. ის ჩაფხუტი რაც მე მინდა, ესეთი, რომელსაც იმ მაღაზიაში, წინა მაღაზიაში ვარჩევდი, ეგეთი არა. გაგვითავდაო. დიდი არჩევანი ჩაფხუტების არ არის, მაგრამ შემგვიდგნენ რომ ნოემბერიო, დეკემბრისთვისო ბევრ ჩაფხუტებს მივიღებთო. ფასები თქვენ თვითონ ნახეთ რომ უფრო იაფია. ხარისხი არ არის დაბალი ნამდვილად. მოკლედ ესეთი ამბავი აქვს რა. ეხლა წავედით Bikelandში. ნახოთ იქ რას გვირდებიან ერთი. ბიჭო, სულ აქ როგორ უნდა ხდებოდეთ? რა ვიცი. დახმარება ხო არ გინდა? ზებრენის დროსი გამი. აუ! აუ ხნათ? რაო იქ მაღაზია ერთადერთი Pitstop-ია, სადაც ვიყიდე. Bikeland-ი არის. Bikeland-ში ზებრენის დროსი. არა. ვარეთი გიშვა რო. ეს ნომერი. მან მივდივარ ეხა გაკრას. მაგ არასდროსი მაგ არა ვერაფრით ვერ გაუყარეს კელია. გაურეკოთ? თუ გინდა მივალ და მე დაგირეკავ და დაგალაპარაკებ, გინდა ეგრე ხო არ პროსტა ცებრენის დროსი მინდა უნივერსალური, ერთი ტიპია რა, ესეთი რაღაცა. ერთი ბოლო არის და მეორეზე უმაგრდება რაღაც. მაგაც ამაგრება. ომე ნომერს ჩავიწერ. სახელი ვაფე. ირაკო. 577. აი მივალ მაშინ. მადლობა. და დაგირეკავ ეგრე რა. შეიძლება გადაღება აქ? როგორ ახლა? რა შეიძლება? რაღაც ბიჭუნიას გაუწყდა ციბლენის დროსი აქ. უნივერსალური რამ გვაქვს? Pitstop-შია უნივერსალურები, მე არა მაქვს უნივერსალური დროსი. არა. მას დავდიფაქ საერთოდ. დაურეკო ამას. იგებ ხა? ხო. გვაქო იმაში არისო, რა ქვია, Pitstop-შიო. ხო, სამწუხაროდ. რა ვქნაბა, რა გიშველო? კაი, ძმა ბაბა, წარმატებები, კარგად. არა აქვს მინისტრისი აქ. სამწუხაროდ. რა ჩაფხუტები აქვს ცოტა. აჰა. აჰა. 510 ლარი. აი ესეთი ანუ ამაზე ვიძახი რა. ამაზე ეს სტილით თო რა. ესეც 510 ლარი. შენერი ჩაფხუტი. 510 ლარი გოჟე. მაგრამ არჩევანი არის, აი ნახე. 960 ლარი. არის დევიდსონ ამე. ყველაზე დიდი არჩევანი ჯერჯერობით აქ არის. ესენ ჩვენ არ გვაინტერესებს.
950 ლარი ბელი. აჰა, ყველაზე ესეთი 380 ლარიანი. საკმაოდ კარი ხარისხისთან. შიგნით ტყავია, დოტია პახადო. ეგარი რა. სკუტერები წავთ, ვესპა. ეს კაიფია. ასე 1200 ლარი. მოტორს 1200 ლარი. იცი არის ესეც განსხვავებული. შუალებრივი მატოვია რა. მოსახელია 950 ლარი შენება შარკი 950 ლარი აბლობა ავედი ის გადობა ნახავდეს ახლა თაზა მოტოციკლეტები Bikeland აქვს ყველაზე დიდი არჩევანი ჩაფხუტების ფასებშიც Bikeland-ი მე ვიზახი კონკრეტულ იმ ჩაფხუტზე, რასაც მე ვეძებ რა. ეხლა სპორტ ბაიკის ჩაფხუტები და რაღაცა mountain bike-ების და რაღაც ეგეთების არ ვიცი. რაც არ ვიცი, მაგას ვერ შევადარებ, ვერც ხარისხს ვერ შევადარებ და ვერც ფასს. ჩვეულებრივი ჩოპერის, კრუიზერის ჩაფხუტი